ძმას და რა ვარ, როგორ ახარ? აი როგორ შეკპირდი, ვიპოვე გელიკის, სხვათა შორის დიდხანს ვეძებდი და ფასიანი ვერსია ეს, როგორც ვიცი, და ასევე X7. ადგილი გეცნობა? დიახ, აი ამ თაზე უნდა ავიყვანოთ, სადაც ბოლოს გავიჭედეთ ჩვენ, რა. მე მგონია, რომ რა ვიცი, არ ვიცი ერთი სიტყვით, რავი, არ მგონია ესენი მან დავიდნენ, მაგრამ რავი, ცადოთ და ვნახოთ რა. მე მჭირდება ძმაო შენ გა ლაიქი, რომ ჩემი მოტივაცია მუდამ პიკში იყოს, რა თქმა უნდა კომენტარი მოგეწონა თუ არა ამათი ჯახი, ნუ მე ასავარაუდოდ მაგისტრალზეც გავიყვან და ასევე შენ თუ ახალი ხარ მისცხე subscribe-ს. მოხიეთ. ესე იგი, პირველი გვეყოლება გელიკა. გელიკა არის ძალიან ძალიან კარგი მოდელი, აი ქვეყნის რაღაცეები მოყვა რა, ანუ ლოუს არ თავ სპეციალურად, იმიტომ რომ X ეგ ფუნქცია არ აქვს, ანუ ეს ფასიანი მოდი არ არის და ამიტომ ეგ ფუნქცია არ აქვს, უბრალოდ გაუთიშე რაღაცა, რავი რა არის ეს, რას ეძახიან, ABS-ი თუ ASC თუ რაღაც ერთ სიტყვით რა, რო არ მოგუდოს და ასე და ასე შემდეგ. ვсё, მეტი X არაფერი არ აქვს. რაც შეეხება გელიკი, გელიკი კიდე კაი ხოძია რა, თავისი წინა უკანა ბლოკირებით, უკან ჩასაბმელით, ასევე low რეჟიმი აქვს, რომელზეც სრულად გიჟდება. და გავრჩე ესე გამორთული წავალ როგორც X-ით, ასევე გელიკით. მოდი პირველ უცადოთ გელიკი და ვნახოთ როგორი ხმა აქვს. ხმაზე შეეძლოთ რომ მეტი ემუშავოთ. ო, აი ანჟელები გვაქვს, კარგია. ოკეი, მიდი გელიკი. ოჰო, ნუ როგორც წესი რა, ანუ როგორც ახასიათებს Mercedes-ს მანქანა ბღავის და ასე და ასე შემდეგ, ანუ მე აი იქ როგორ უნდა ავიყვანო ვინმეს რამე იმპორტ მოვედით მგონი. გონი მოვედით. მე მგონი პირდაპირ მაგისტრალზე გამეყვანა ჯობდა ესენი. რაზე ბუქსაობ? ნუ გადამრიე ბიჭო, რა ჯანდაბაზე ბუქსაობ? აუ, ეს დაამტანჯავს, ესე უნავია რო ხა? და ის იქ შვიდი ბიჭო, ამაზე დაფალი პადეს გააქ იმას. ჩემი, ერთოდ გაჩერდი, გაჩერდი, ესენ უნდა ჩაგირთო შენ, მოიცა ეგ არა? აი ესე იყოს და ლოუზე ჩავამიძიე. ჩემი კაი, უკან ჩამოვარდი, რა ჩავრთე ეს? ო, წავიდა ბლოკირება. ნუ რაღაც ნახევარ საათში ამოვედით, აი ეს გზა გავიარეთ. ხო და X7, რა ვიცი, ამას დაბალი პადეს გააქვს იმას და ეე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 ე
Оп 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 ჩემიკა. აი ერთ ოთი აქ ბუქსაობას აზრი არა აქ. მოდი გამოჩოჩდი შენ ცოტა აქეთ, გამოჩოჩდი, გამოჩოჩდი. გაიყავ ეგრე. არარარარა ბლე. გაჩერდი. აბა რას გონით? არა, აი უფრო მეცველოდებოდი რატომ ხალხს. მარა რომელ უფრო მეც უნდა დაელოდო გეხოცები რამ ხელა ავტომატურად ირთვება ისინი რა. აი გადაეკიდება და მერე უკვე შანსი აღარ არის რომ ეს სადმე წავიდეს. აი აქედან თუ ავალ რა.
ვერ ვიყევი ბიჭო საერთოდ. ერთო ჩაქ რეიქს მოიყვანე. იქს მიდება. ხოდოდოდოდო. ვაიმე. არა ამითი შანსი არა ბიჭო მან როგორ უნდა ავიდე ხო არ გადაობში. ო თქვენი პარკეტის ჯიბი. თან ეს ბიჭო უფრო გძელი არ. აი ვაფშეთ ყვილა ვაწვალებ რა. არა ეს ვაფშე გაეკვეტა ნახე რა მხელა არის ბიჭო. მე რა მგონი ეცი ყველაზე კარგი ასე აქ ამათ შანსი არ აქვთ არც ეც არც მეორეს რა. მე მგონი ეხა რომ უფრო ჩეისი რომ მოვაწყო უფრო ლოგიკური იქნება და ჭკუასთან ახლ. რა დღეშია ბიჭო ეს? შენზე არ მithkomso, რა ვინ ვერაო, როგორ ვერახვალ? მიდი, მიდი, მიდი. აი, საქონელო, გაჩერდი ერთი წუთი. ბიჭო. ხო, გიყვან მან დრო იყო რა ჭკო, რა გელიკა ავიდა, მაგიტო კი უნდა განერეულდე, კაცო. აუ, შეხედე რა, სოფიან, აი დედა უტრა გადაახია ყველაფერი. დანტაბალიშინები უყენია ბიჭო. ეს მაგარი მოშიებული არის. ეგ ხელს გიშლის. მოიტა შენ მაგარ ხოცე ხარ, მიდი აბა. აი წერწუთი აქედან გამოუწიო ეს თორე. სულ გაგიჟდა ბიჭო. მიდი აბა. არა, აქ უკვე შანსი არა, გელიკ დამიჭირე. კაი გოგო. ბიჭო, რა სიძახი? არა, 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 არა. ჩემი, აუ, ამას ცოტა დიდი, ვაი. გელიკ ბოდიში ძმაო, არ ვიდოდა კამერა გადაფრუნდა. ოო, მიდი იქსი. ოჰო, წყალმა იწია, წყალმა, წყალმა. დაიკიდე, დაიკიდე იქსი, მიდი მოხია, არ გაჩერდე. ჩემი კაი სად არის ასონ? რა ისახე ხშენ აქედან გინდა? არა, შანსი არა, წავედით რიხი. ბიჭო, გაცოფებული არის ეს საქონელი. შენ, შენ ბანდალ მიდი აბა. ოჰო, ესეც მოიხოდა რაღაცა, აი. არა, უკანასაბურავ გახეთქილი აქვს, წინა გახეთქილი აქვს. გავრჩეთ ყვილა ვაწვალებ ჩვენ ახლა ამერ, წამოეხა მაგისტრალზე გავიდეთ რა და ჩეისი მოვაწყოთ ცოტა. ესე იგი, როგორ წინაზე, უბრალოდ რისკის ზონას უწევ 5-ამდე და არანაირ შეზღუდვას არ უდებ ჯივაგენს და უშვებ პირდაპირ ტრაფიკში. ალბათ მაკეთ უნდა მოხო. მოდაკა. ოკეი, ვაგრძელებთ. აუ, კლავიატურით რატო არ ბიჭო? კარგად გარბიცი და აი, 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 არა, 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 არა. მიდი უნდა დაეწიო დასცხო, დაეწიო დასცხო, დაეწიო დასცხო. არა შენი. მოუხე, მოუხე, წიუდა ტორბუს დაურტყი, რაღაცა დაურტყი რომ დაგეჯახოს. გოჩერა ბიჭო იმანა. არა რა გოჩერა გამისროლო. ვაი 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 ვაი. ოკეი, იქს ის რა ქვია, ხო, თავიდან გამოვიყვანოთ. ყველა ვარიანტი ის არ ვიცი ბიჭო, განახლება რითი არის რა. და აუ და ის წავიდა იმენა, აი არ ვიცი რა, M სპორტი სადაგვაქ აგერ არის. აი წუნკალა, აი ხედავ წუნკალა, სად არის წუნკალა? მოდაკა წუნკალა. აუ ეხა გამთათხავენ კომენტარებში გელიკაზე რეებს იძახიო. არა, არა, ძმაო, მაგაზე არ მითქვია. ბიჭო, ორივე დიდი რო არის მოსახოვებში უჭირთ რა. მარა ერთი კარგი ისაა, რომ X-ი არ ყანტალებს. ესეც არნებდება, ხო იცი? მოდი, ხა მოდი, მოდი, მოდი. ო შეგენაცვალე რა გადმოიტანა, მაგისტრალია მოხიე ბოლომდე და არა, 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 ცოტა არაუშავს, ცოტა არაუშავს, დაიკიდე. ოღ შენი ეს რა არის?
ვაიმე მარცხნივ მიაკ. მარა უნდა და არა, იქსი არა გაჩერდი, გეხვეწები ნუყვანტალებ. თუ შენი მარცხნივ მიაკ. აქ შეუხვე, კარგი ბიჭი. აქ მოსახოში უკვე მეც დაგეხმარები. მიდი. მიდი ერთი უნდა ჩუნდროთ უკან რა, აი ისეთი რომ გაგვისწორდეს. რას თავარია, მატორი ჯანზია, მაგრამ მატორი დიდათ არ მადგება ეხა მეაკ. მოდი, არა! მოდი. მის კუზი. ბიჭო, იმას რა გამოვიდ? ა, ის დრიფტი შევარდა. ოკეი, გაგდელდა ჩეისი გდელდება. უუ, კარგად მისდევს, ბიჭო. ო, მაპი რო ვიცოდე, ვაფშე მაგარი იქნებოდა, იმიტომ რომ ვერ ხვდები მოსახვევი. არი დიდი მოსახვევია, პატარა მოსახვევია, რა ჯანდაბა არის. და ვერ ვადგავ გაზ ბოლომდე. აი აქ რაღაცას უხოს, აი აქ რაღაცას მაიმუნობს. აი ეხლა, აი ეხლა გაკედო, მოდი აქ. ხაბა სად მოდი აქ, აბა? სად მიდის ეხლა აქ, ბიჭო? არ მინდა რომ დავილეწო, თორე მაგას რა იპოვის მერე. ო, მაგრად გაგვისწორდება. აუ, ვაიმე იმას რო შემოხეთქვებოდა. რა პიზდეცი იქნებოდა, პროსტო აუ შარშია, ძალიან შარში არის, გელიკა არის უბედურ შარში, ძმაო. აქ ხო კაი. გადაახია პაკრიშკები. პაკრიშკა. და დასტოპდა. იქსი რა შვება, იქსი ვიდის, მიგუგუნებს, იქსი გაძრავსიო, შანსი არა, ეს დაიძრას, ეს რა შვება. აა, ეს ვაფშე გაჩერებაა. აი სიჩქარეზე დავცხე ძმაო რა, აი მაგარ სიჩქარეზე. ა, ეს მოძრაობს დაჟე? მოდაკა. ეგეც უნდა გაგიჩუმო რაც გიმუშავს. ოკეი, ზუსტად იგივეებს უთითებდი X და FPD. აი, ხო ბიჭო, რა არის შესაქონელო შენა, შედეგენერატო შენა, მოდი აქა. ბიჭო, არ დამიმტრია თავი, საწავიდა. ო, რა სისხლის გელიკა, სალონი მაჩვენე. აუ, კი არა, კაი მოდია ძაან. რა ჯანდაბა ქნა, ბიჭო. ეგერ არის, მოდი აქა შედეგენერატო შენა. ბიჭო, არ გადამახია თავზე უკანა ბამპერი. იქსი. გამარჯობა იქსი. ო, აჰა, გასაგებია რატომაც დავეციე, გაჩერდი ბიჭო. აუ, ეს მართლა ლოდივით არის ბიჭო. არ ჩერდება ვაფშე. ის რატო წავიდა სხვა გზით? ის გზა ვიცოდი, ბლიად. ახაც რაღაცა უშნო მოსახვევი მგონი. აუ, არა, მოუხვიე, გეხვეწები. კარგი ბიჭო, აუ, რამ სიმძიმეა, რა სიძახი, დო. იქსი საწავიდა. ოე, დამელოდე ბიჭო, სად გარბიხარ ეგრე? აუ, არა ბიჭო, რას? იმან სადღა ჩაუხვია ბიჭო. ან ის დამტრეულია ის საქონელი ბიჭო. აი აგერ ჩაუხვი. ამას შეხედე გეხო. რანა აიყო. ბიჭო, არა, განა იმიტომ ვიძახი რომ აი ანუ BMW ხო იცი ისედაც რომ მევასება, მაგრამ ძალიან ძონძრო ხარი რა. რეალურიც ესეთი ძონძრო ხარი, ეს მანქანები? ეს 6 და 3 თუ 17 და 2 რა ჩემ ფეხებად გინდა? მოხვევა და მანქანის გაჩერება თუ არ შეგილია? ჩემ ახლა იმას რანაირად უნდა დავეციო მითხარი გეხვეწებიე? ტიპი მოსახოვებში ვერ შედის. აი, დავეციე როგორც იქნა ბოძი გადიიქით. ბიჭო, 6 ჯერ დავიმტრიე, სანამ იქამდე მივედი. 6 ჯერ დავიმტრიე. ხ
ხალხი არ ახართ რამე წესი, მაგრამ ის ჩავსვით ბიჭო. ძლივს დავეციე ბიჭო და ჩემი ფეხები დავილეწე. ვაფშე არ უხოს. მოდია ესეთი ცუდი თუ ეს მანქანა ესეთი არის მართლა. გადააგდე სიჩქარეში და წადი. არა და ეს ბევრად დახვეწილი მოდიალი. ფუფ, გამეკვანძა ენა უკვე. მომეშალა ნერვები, იქნება რამენაირად დავეციო იმას. მოსახოვი შესვლა მეშინია ბიჭო, ელენთმელენთები მჭირს უკვე. აუ, იმან გარეკა და გარეკა ე. იქს დამელოდე. ჩემ თავს გაფიცებ დამელოდე იქს. ხო ვერ დავეციე როჟას ბიჭო, სამი კრუგი დავარტყეთ უკვე ქალაქს. ა ეს აქ შედის, ეს აქ შედის. მე ვერ შევდივარ, გამარჯობა იქსი. ჩემი კაი აღარ მინდა. წამო ესე წავიდეთ, სხვა გზა არა გვაქვს, ვერ ვეწევი და რა გავაკეთო ეხა. აი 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 გამოჩნდა, გამოჩნდა. და დავასტუკე კიდევაც მო. ის მაინც რო უხვევს. შევძვო, აი ესეთი ვიდეო გამოგვივიდა დღეს. X-ით დავასტუკეთ, რა თქმა უნდა, Galaxy-ს დავეციეთ და დავასტუკეთ. იმედია მოგწონს მსგავსი კონტენტი და რა თქმა უნდა, ლაიკი დამიჭერ მხარს. უეჭველველოდები კომენტარს, რას ფიქრობ Galaxy-თან დაკავშირებით, რაც ვილაპარაკე, რავი. X7 საკმაოდ მომეწონა, ანუ გაწონასწორებული არის, კარგად ადის გზაზე და კრიფავს კიდევაც. აი გელიკის მოხევაზე კიდე და ტორმუზზე, რავი, რა გელაპარაკო, წარმოდგენა არ მაქვს, მით უმეტეს ფასიანი მოდი არის რა, ყველაფერი დეტალში არის გაკეთებული აბსოლუტურად რა. და შენ თუ ახალი ხარ, მისხე subscribe-ს. დღეისთვის უ ეს იყო, მოხიე.